დღეს არის 18 დეკემბერი. დღე, რომელიც ალბათ დაიმკვიდრებს თავის ღირსეულ ადგილს საქართველოს ისტორიაში. არამხოლოდ იმიტომ, რომ მივიღეთ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები დღეს ჩვენ, არამხოლოდ იმიტომ, რომ დღეს საშემოდგომო სესიას ვხურავთ, არამედ პირველ რიგში იმიტომ, რომ დღეს ცნობილი გახდა ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. ამბავი იმის თაობაზე, რომ საქართველოსა და ევროპას შორის საზღვარი უქმდება. უვიზო მიმოსვლა ნიშნავს სწორედ ამას. ჩვენ ხვდებით ჩვენ კიდევ ერთი დიდი ნაბიჯი გადავდგით იმ ცივილიზაციისკენ, რომელიც 21 საუკუნეში საზღვრებს აუქმებს. და არა იმ ცივილიზაციისკენ, რომელიც საზღვრებს აგებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, გილოცავთ ყველას, გულოცავთ თითოეულ მოქალაქეს. ტექნიკურად, რა თქმა უნდა, დარჩენილია კიდევ გარკვეული სამუშაოები, მანამ სანამ თითოეული ქართველი ღირსეულად თავაწეული იმოგზაურებს ევროპაში ყოველგვარი ბარიერების გარეშე. ეს არის დიდი მიღწევა ჩვენი ხელისუფლების, წინა ხელისუფლების, ძალიან ბევრი კონკრეტული ადამიანის, ვინც იშრომა ამ მიმართულებით და მინდა ყველას მადლობა მოახსენო. ამ ფონზე დარწმუნებული ვარ, განსაკუთრებული სიამაყით მოვისმენთ ყველა ჩვენგანი საქართველოს ჰიმნს, რომელიც ამ დარბაზში კიდევ ერთხელ გაისმება სესიის დამთავრების გამო. საშემოდგომო სესია დასრულებულად ცხადდება. კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას.